მოგესალმებით ეთეში გადაცემა კვირის აქცენტი მე თემონია საგზაურთ უნდა გადაცემაში დაბადგენში განვითარებულ მოვლენებზე ვისაუბრებ სოციალური სამართლიანობის ცენტრის ადვოკატ ექეთი ჩუტრაშვილთან ერთად მოგესალმებით ქეთი მადლობა რომ გვერთობით ქეთი პირველ რიგში მინდა გთხოვოთ ასე ვთქვათ გასული წლის 2023 წლიდან არის დაწყებული ადგენში ამ კონკრეტულ შემთხვევაზე ასე ვთქვათ მომხდარი უთანხმოება. მაინტერესებს ასე ვთქვათ როგორც ვიცი ძალიან დიდი ხანია ამ საკითხებზე მუშაობთ, ჩართული არის სოციალური სამართლიანობის ცენტრი პროცესის ადვოკატირებაში და მაინტერესებს სრული სურათი რა შევაფასოთ პირველ რიგში ასე ვთქვათ რა დაგვანახა გასული წლიდან დღემდე მიმდინარე მოვლენები. მოგესალმებით. როგორც იცით, ნამდვილად 2023 წლიდან დაბადგენში მუსლიმ თემს მერაბ მიქელაძის საცხოვრებელ სახლში არ ეძლევა შეკრებისა და ლოცვის შესაძლებლობა ადგილობრივი ეპარქიის წარმომადგენლები და სხვა მასთან აფილირებული მოქალაქეები ცდილობენ ყოველ ფორმით ხელი შეუშალონ და სიტუაცია განსაკუთრებით გამწვავდა მიმდინარე წლის 8 მარტს, ასევე 5 აპრილს, როდესაც მოქალაქეების დიდი ნაწილი შეიკრიბა მერაბ მიქელაძის საცხოვრებელ სახლთან და სხვადასხვა შეურაცხყოფელი ფრაზებით და შეძახილებით ცდილობდნენ ხელი შეეშალათ ლოცვისთვის და არ მეცათ მუსლიმი თემისთვის ლოცვის შესაძლებლობა. მთელი ამ ხნის განმავლობაში სახელმწიფოს ფაქტობრივად სამართლებრივი რეაგირება ყველა ამ ინციდენტზე არ მოუხდენია. მხოლოდ დაიწყო ადგილობრივ თვითმმართველობასთან მოლაპარაკებები, რაც გულისხმობს, რომ თვითმმართველობის შეთავაზება, როგორც ეცით, იყო ის, რომ სხვაგან უნდა გამოეყოთ მუსლიმი თემისთვის სალოცავი სივრცე, თუმცა საბოლოოდ ეს გადაწყვეტილებაც არ იქნა მიღებული. და შედეგად ისევ მუსლიმი თემისგან ითხოვენ ძალიან მნიშვნელოვანი უფლების დათმობას. ჩვენ 8 მარტის ინციდენტის შემდეგ მივმართეთ საქართველოს სპეციალურ საგამოძიებო სამსახურს და მოვითხოვეთ გამოძიების დაწყება, ვინაიდან აშკარაა, რომ აქ ადგილი აქვს რელიგიური ნიშნით ადამიანების დევნას. დევნა დასჯადია საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 152-ე მუხლით და სპეციალურ საგამოძიებო სამსახურის კომპეტენციას წარმოადგენს ამ დანაშაულის გამოძიება. ეს დანაშაული განგრძობითად ხორციელდება და გრძელდება პრინციპში 8 მარტის შემდეგ. სხვა ინციდენტები იყო 5 აპრილს, ასევე ვიხიბეთ და ნახეთ რაც ხდებოდა ადგილზე. სამწუხაროდ ჩვენი მიმართვის მიუხედავად სპეციალური საგამოძიებო სამსახური არ უზრუნველყოფს გამოძიების დაწყებას. ჩვენ ცოტა ხნის წინ მივიღეთ მათგან ინფორმაცია ზეპირსიტყვიერად, რომ ეს განცხადება თითქოს რეაგირებისთვის გადაეგზავნა შინაგან საქმეთა სამინისტროს, თუმცა ამ დრომდე ჩვენ წერილობით გადაწყვეტილება სპეციალური საგამოძიებო სამსახურიდან არ ჩაგვბარებია, შესაბამისად ამ ეტაპამდე ფაქტობრივად რეაგირების გარეშე არის დარჩენილი ის, რაც ხდება მერაბ მიქელაძისა და სხვა მუსლიმ თემის მიმართ. ესე თქვენ ახსენეთ კეთილი, რომ ასე თქვა დარკვეული მოლაპარაკებებიც მიმდინარეობდა ამ პერიოდის განმავლობაში ჯერ კიდევ გასული წლიდან მოყოლებული. აი საინტერესო არის თქვენი გადმოსახედიდან ასე თქვა რა იქნებოდა ასე თქვა ადეკვატური რეაგირება სახელმწიფოს მხრიდან იმისთვის, რომ თქვა მოგვარებულიყო ეს საკითხი და მომხდარიყო თქვა რომელიმე თემის უფლებების დაარღვევა. ბუნებრივია სეკულარულ სახელმწიფოს არსებობის პირობებში ნებისმიერი რელიგიური კონფესიის წარმომადგენელს უნდა მიეცეს საკუთარი რელიგიის აღსრულების შესაძლებლობა, ხო, ამ შემთხვევაში მუსლიმ თემს, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია, რომ ქონდეს ლოცვის შესაძლებლობა და ეს უსაფრთხო, ეს უფლება, ამ უფლების რეალიზება სათანადოდ უნდა უზრუნველყოს სახელმწიფომ. სახელმწიფო შეუძლია მიიღოს სხვადასხვა ზომები, მათ შორის იმ შემთხვევაში თუ სხვა მოქალაქეების ქმედებები გაცდება კანონის ფარგლებს, ბუნებრივია მათ მიმართ უნდა იქნეს გამოყენებული კანონი გათვალისწინებული სხვადასხვა მექანიზმები. თუმცა ჩვენ ფაქტობრივად, ბუნებრივია რომ მუსლიმი თემი
და მოლაპარაკებებში იყო ჩართული და ხო გარკვეულ დათმობებზეც მიდიოდა, თუმცა ამ ხნის განმავლობაში რაიმე არსებითი გადაწყვეტილება და არსებითი შეთავაზება არ ქნა სახელმწიფო უწყებების მხრიდან გაწეული. Yes. როდესაც აი რამარტის აქცია მოხდა, მაშინ თანთა მიქელაძემ დაწერა სოციალურ ქსელში, რომ რამდენიმე თვეა უკვე, რაც თქვათ, სოციალური სამართლიანობის ცენტრი მუშაობდა ამ თემთან გარკვეულ საკითხებზე. მაგრამ საინტერესო არის, თქვათ, რა სახის მუშაობას ახორციელებდით მათთან და თქვათ, თუ იგეგმებოდა რაიმე სახის ადვოკატირების კამპანია, თქვათ, რა ფორმით ხდებოდა ამ თემის დახმარება თქვენი მხრიდან. მე სამწუხაროდ გამიჭირდება ამ საკითხებზე გაქცეთ პასუხი, ვინაიდან მე ვარ ადვოკატი, სამართლებრივ საკითხებზე ვმუშაობ, ამიტომ მე შემიძლია მხოლოდ სამართლებრივ დეტალებზე გესაუბროთ. სამართლებრივად მას შემდეგ, რაც სამართლის ინციდენტი მოხდა, მას შემდეგ დავიწყეთ ამ საქმეზე მუშაობა და როგორც გითხარით, მიმართეთ საგამოძიებო უწყებას და მოვითხოვეთ გამოძიების დაწყება. საინტერესო არის აი ასეთი შემთხვევების დროს, თქვათ, არ არის, თქვათ, პირველი ადგილში მომხდარი მსგავსი რელიგიური ნიადაგზე დაწყებული რაიმე კონფლიქტი, ხო? საკმაოდ დიდი გამოს, ასე თქვათ, ნეგატიური, თუმცა მაინც გამოცდილება დააგროვა, თქვათ, ადგილის მუნიციპალიტეტმა და სახელმწიფო მინისტრის, რომ ეს საკითხები დაერეგულირებინა. თქვენ თუ ელოდებით, თქვათ, ან თუ შედოთ რაიმე ნიშნავს, რომ თქვათ, სახელმწიფოს მკრავ სწორი ნაბიჯებს იმისთვის, რომ სამართლებრივადაც და ისეც, თქვათ, ეს საკითხები იყოს ნორმალიზებული და არ მოხდეს რელიგიურ ნიადაგზე და რაიმე სახის კონფლიქტები. ფაქტობრივად ადიგენის მუნიციპალიტეტში და სამცხე ჯავახეთში იყო რელიგიური ნიადაგზე კონფლიქტები და სულ რამდენიმე წლის წინ დასრულდა ევროპის დამსუბუქებელ ევროპულ სასამართლოში მოხეში მომხდა 2014 წელს მოხეში მუსლიმი თემის მიმართ ჩადენილ დანაშაულებზე სამართალწარმოება და ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლომ ამ საქმეზე დაადგინა დარღვევა და სახელმწიფოს დავალა ქმედითი ზომების მიღება. ეს საქმე, როგორც ვთქვი, მას შემდეგ, რაც ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილება იქნა მიღებული, ადგილობრივი პოლიციის თანამშრომლებსაც ბრალი წარუდგინეს და ამ ეტაპზე სასამართლოში განიხილება ეს საქმე. სწორედ ამ საქმითაც დასტურდება ის მნიშვნელოვანი ჩავარდნები, რაც ხელისუფლებას აქვს სამცხე-ჯავახეთში მუსლიმ თემის უფლებების დაცვის კუთხით. ამ საქმემაც გამოაჩინა, რომ უფლებები სათანადოდ არ არის დაცული და რელიგიურ უმცირესობას არ ეძლევა საკუთარი რელიგიის აღსრულების ადეკვატური შესაძლებლობები და სახელმწიფო ამისთვის სათანადო ძალისხმევას არიჩენს. ამიტომ ცხადია, თუ გადავხედავთ ყველა ამ კონფლიქტს, ახავთ, რომ ყოველთვის მუსლიმი თემის განუცხოვენ მათთვის ძალიან მნიშვნელოვანი უფლების დათმობას და დომინანტი რელიგიის წარმომადგენლების მითითებებით მოქმედება, რაც, რა თქმა უნდა, პრობლემაა სეკულარულ სახელმწიფოს პირობებში, სადაც თანაბრად უნდა იქნეს დაცული ყველა რელიგიის უფლება. აი ამ პერიოდის განმავლობაში, როდესაც გამარჯვების აქციები მოხდა, მას შემდეგ ძალიან აქტიურად არის საუბარი, მათ შორის რელიგიის საკითხზე სახელმწიფო სააგენტოს მხრიდან, რომ ასე ვთქვათ, საჭიროა ქვეყანას ჰქონდეს რელიგიის შესახებ კანონი. ჩვენ ეკასო პერიოდშიც ვსაუბრეთ იურისტებს და მათი უმრავლესობა, ასე ვთქვათ, ნეგატიურად აფასებს საქართველოს დღევანდელი, ასე თქვათ, მოცემულობით, რომ ქვეყანას ჰქონდეს მსგავსი საკის კანონი და გააკეთა ასევე შეფასება, რომ შესაძლოა თქვათ, რელიგიის შესახებ კანონმა უფრო დაამძიმოს ქვეყანაში რელიგიური უმცირესობების უფლებრივი მდგომარეობა. მაინტერესებს თქვენი, როგორც იურისტის, შეფასება, ასე თქვათ, რა პრაქტიკა არსებობს ქვეყნებში ასეთი კანონის არსებობის და რამდენად, ასე თქვათ, არის კარგი ან ცუდი გზა იმისთვის, რომ მსგავსი საკითხები დარეგულირდეს, რაც ეხება ბუნებრივია რელიგიურ თემატიკას. ამასთან დაკავშირებით ჩვენ ორგანიზაციას ჰქონდა შესაბამისი შეფასებაც გამოქვეყნებული ბუნებრივი პრობლემად განიხილება და ვფიქრობთ, რომ ამ კანონის მიღების შემთხვევაში მიზანი არა ყველა რელიგიის თანაბრად დაცვა იქნება, არამედ უმცირესობების უფლებების უფრო მეტად შეზღუდვა, ვიდრე დღეს ვხედავთ ხოლმე.
პრინციპში ვიდეო შევა ჯამს ჩვენი გადაცემა. მადლობა საინტერესო აურისთვის. და ბოლოს ალბათ გითხავთ თუ გეგმოთ თქვათ აქვს ორგანიზაციას დაგეგმილი რაიმე სახის შემდეგი ნაბიჯები თქვათ რითი შეიძლება თქვენ ჩართოთ ამ პრობლემის მოგვარებაში. ამ ეტაპზე, როგორც გითხარით, ჩვენ ვაქტალებთ სამართალ წარმოებას და ველოდებით სპეციალურ საგამოძიებო სამსახურის მხრიდან შესაბამის რეაგირებას. შემდეგაც უკვე ყველა საჭირო სამართლებრივი ნაბიჯი იქნება გადადგმული. მადლობა. მადლობა. ჩვენს მოგვიზევს მინდას შევახსენებო საუბრობით ადიგენში განვითარებულ მოვლენებზე სოციალური სამართლიანობის ცენტრის ადვოკატ ქეთი ჩუტლაშვილთან ერთად. მადლობა ქეთი და წარმატებებს ისევ. ნახვამდის.